მინდა ორი სიტყვა თქვა ქალბატონდინოს აიხლარა ცილაპარაკა ამასთან დაკავშირებით რომ ძალიან მისასალმებელია აბსოლუტურად გეთანხმებით და საერთოდ რომელ დაყოფაზეა ლაპარაკი ეს არის ჩვენი სიცრული მაგრამ ფაქტია რომ ფაქტია დაყოფილებია მაგრამ მე ერთი კაი ქართული ანდაზაც ვიცი რომ ბუს უთხრესო შენ დიდი თავი დაკო და შენი ტირეო ძალიან იყოს ანდაზები უნდა გამოგიწყდეთ ერთი სიცუსტე მაქვს და ანდაზი ბავშვებიდან მიყვარ და უამრავი ქართული და არამხოლოდ ქართული ანდაზა ვიცი ეს ისე ცოტა იუმორისტულად და გულს მოთხოვს რომ შენ დიდი თავი და შენი ტირო კი ბატონო ხელისუფლებაა და რასაკვირველია ყველაზე დიდი პასუხისმგებლობა მასლებს ყველაზე მეტი მას მოეთხოვება ამაში გეთანხმებით უპირობოდ მაგრამ ახლა ხვალ შეიძლება ამ კიდე წვევს ამთავრობისო აქაც ორი უკიდურესობა არსებობს ანუ ეშმაკდება არის შუაში ახლა რის თქმა მინდა მე მინდა თქვა ერთი ორი სიტყვა ინტელიგენციაზე ესე იგი ჩვენ ჩავარდით მეორე უკიდურესობაში აქ ვიცი რომ უკიდურესობები ერთმანეთს გვანან და არ არც ერთი ლენინმა იმითი დაიწყო რომ ვლადიმერ ილიაზემ რომ 100 წლის წინ ესე იგი ინტელიგენცია მისი ცნობილი ფრაზა ინტელიგენცია ფეკალია შეადარა ესენი დროს როცა ბერძაევი და სალავიოვი და რა ხელ სააკაშვილი ჩარეთხილები უწოდა ბატონო მე შეგიძლიათ მაცადოთ და მე მივაუწოთ ხო არასწორად ციტირებ ბოდი ძალიან სასარეცხები და არა ჩარეცხები კარგი თუ თქვა გამაწყვეტინებს კიდე უკეთესი იქნება მაგრამ ვერ შეიძლება დამავიწყდეს რისკოს მინდოდა ანუ აი ჩვენ გადავარდით მეორე უკეთესობაში რას გულისხმობ თუ კი ვლადიმერ ილიაძე უწოდა ინტელიგენციას ფეკალია და სრული უპატივცემულობა გამოამჟღავნა აი ამითი ჩვენ ქართულ ტრადიციაში ბოლო 30 წლის განმავლობაში ეს არაც გუშინ გათქვა და არა მარტო ცოტა უფრო ადრეს მაგრამ ჩვენი აი იმ სახით რა სახითაც ჩამოყალიბდა იმ დროს ხა რასაკვირველია ინტელიგენცია იგივე რაპელები რო იყვნენ 30-იან წლებში თქვენ შეიძლება არიწოდეთ მოგიხსენებათ იყვნენ ასეთი რაპი იყო პროლეტარელ აგრესიულ რაღაცა სასაშინელი რევოლუციონერი მწერლები იყვნენ მწერლობასთან იმას არავითარი კავშირი არ ქონდა ისე კონ კავშირი როგორც მე მაქვს ფეხბურთთან მაგრამ რას ვამბობ ეს დაიწო ანუ რასაკვირველი იდეოლოგიური მწერლობა რა არის ინტელიგენცია რა არის ეს არის იდეოლოგიური მის არის მაინც ხო ესე მოაზროვნე ფენა და მოაზროვნე ფენა ყოველ რეჟიმში იქნება თავისი ტოტალიტარულ რეჟიმზე გულისხმობ და მაგრამ ნუ გადავიდე ეს სიმძაფრე გადავიდა ის დრო როცა მაპედიე მიხეილ ჯავახიშვილზე საშინელი პასპილები წერებოდა 30-იან წლებში და არამარტო მასზე და რემი მოხდა თქვენს მაგრამ ეხა შეხედეთ არის ასეთი ის და ძალიან ხოთ ეხლა არ შემაწყვეტით თუ დასახელება ხელანდელ სიტუაციაზე ძალიან საუბრობთ დამეწმუნეთ რომ ეხლა ლოზუნგები შემიძლია ელაპარაკოთ და ბევრი უფრო საინტერესო რამეს ამბობ ვიდრე რასაკვირველია ძალიან საინტერესო საუბრობთ მაგრამ კი ბატონო გისმენთ ხო ну да мы вас визавт да ай эс შეიძლება ადამიანი გაანადგურო დანით და შეიძლება ადამიანი აი ხადერდოვნაც მოსკოვ შიგნიდან ანუ რას გეუბნებით უკვე 70-იანი წლებიდან დაწყებული ბატონი ედუარდ ამბროსის ძის დროს დამკვიდრდა ესეთი მეორე პიროსობა გატოვამო ის იყო ფეგალია მაშინ ინტელიგენცია ხო 20-იან წლებში მე 20 საუკუნის ახლა რა ხდება ახლა გამოხდა ესეთი იქაც იყო სხვათა შორის არ დაგავიწყდეთ რომ ახლა რაზი დიდი მხატვარი აი ართო ვარაზი ისე მოკვდა რომ ერთი გამოფენა არ ქონია ამ კაცს რომელიც მსოფლიოს ნებისმიერ მუზეუმ შეიძლება დაიკაი რა ხელოვნებაზე ვაპარაკო და მე არ მინდა იმ ადამიანის თქმა იმიტომ რომ ესე რომ შეხედავ ძალიან საპატივცემულოა ესეთი მე არ ვიცოდი რომ თურმე ის იყო ერთადერთი გამოფენა გახსნეს და დაუხურეს იმ ადამიანმა დაუხურა კი ბატონო გაზიავლებს ხა ბატონო პარაზია რომ აი ეს მოდის 70-იანი წლებიდან ძალიან ესე ბარხატნა აბლაძივანი აი ბარხატნა ხავერდოვანი აი ყიდვა ამ მისი ინტელიგენციის ანუ ჩამოყალიბდა შრე ინტელიგენციის რომელიც ესე იგი особо приближённый к императору აი როგორ ვთქვათ ასე წესერაზე особо приближённый к императору კარის ინტელიგენცია სხვადასხვა ძალიან ბევრი ჭერი ადამიანი დინარიან ამ კარს მინდა იმიტომ რომ წინათაობა არც ზოგი არაჩვეულებრივი მწერალი უბრალოდ და არ მინდა იცხება ყველა ბიზნის გადასვლელები არიან მაგრამ შეიძლება იქნება ისი დაფასება მწერლობის გამოხო შეიძლება რა უნიშნელობა არა სპარანები არა მომისმინეთ ის არა თუ მომისმენთ მიხვდებით რატო დაიწყე ამას ლაპარაკი ის რომ ამ შემთხვევაში მთავარი ის კი არის ნიჭიერია თუ უნიჭოა სქემა მაშინ შეიძლება თალბატონ ნიდო სქემა როდესაც მეფე იბარებს თავის მაგათიეთ როდესაც მეფე იბარებს თავისთან თავის იმას ქაბატონო მაია რობიკოსტურუა რამას ჩხიკვაძე გივი ბერიკასული ოთარ მეგვინე თუხუცესი ნინელი ჭანკვატაძე თუნდაც ქაბატონ ნინო რატომ არიან დღეს ეს ადამიანები თქვენ შეგიძლიათ ახსნათ ხელისუფლებაზე განაცხადებულები მე ჩემი აზრი მაქვს ამაზე რატომ ის
შეიძლება იმიტომ აი მე გეტყვით მე აღარ ჩამოვთი რა ვარ არც კალდარი ნიუბურგული სხვა სხვა სფეროში მოვაწეობ და ხალხოვანი ადამიანები ბრძანდება არა ნუ ახლა მე სად რობიკოს ცენზი და სად შეიძლება არა კი ბატონო მე რა ვთქვა მე შარეცხილად არ მიგზნია თავი რა პოლიციელი კალდარი მაპატი მაპატი უფლი რა ვიზეც თქვა მაგრამ მე აღმაშფოთა ამან მიუღება და ისა რომ პირადად მე არ მეხებოდა და ვერც ვერასოდე შემეხება ამაშია თუ მომისმენ აი როგორ თქვენ ვაპარაკობთ და მე ვიყავი ჩუმა თუ თუ ორივე მომისმენ ძალიან ცოტა ორი წუთი გვაქვს დარჩენილი ძალიან ხოლმე მომისმენ ნუ გაბა კი ბატონო ხა ბატონინესაც უნდა მიმცეთ სიტყვა კი ბატონო მოკლედ ინტელიგენცია და ინტელიგენციის ფენა გეგემონი შემოყალიბდა რომელიც ესე იგი გამოდის და აგდებს მთავრობებს რეალურად ესე ახლა მე უფრო უხეშად ვაპარაკობ თუ არ ამაკ დრო მე შემეძლო ძალიან საინტერესო თამის მოყოლა რაც ისუ ისე დიდი დრო დამჭირდებოდა მაგრამ ეს არის ელიტის ამბოხი რა დღეს ხდება და არ დაგავიწყდეთ რომ ელიტას მოაკდა ძალიან ბევრს არაფერი არ მოაკდა ყველაფერი არ დადიან უცხოეთში ყველაფერი მაგრამ მოაკდა მთავარი თავარი მოაკდა აი ისა შევარნაძის დროს ჩამოუყალიბდათ რეფლექსი რომ აი პრივილეჟონე ქცევა და ისე როგორ შეიძლება მე ქალაქის სიამაყეს ცნობილ არ მინდა პერსონალიების ცნობილ მომღერალს ცნობილ მსახიობს ცნობილ რეჟისორს მე არ მეძახის პრეზიდენტი და ძალიან ისეთი ჭკვიანური სახით არ მეკითხება სახელმწიფო მოწყობას მაგრამ თავარმაა ეკითხება პრეზიდენტი გარკვეულ წრეს ხელოვნების წარმომადგენლებისა აი სწორედ ამაზე ვსაუბრობ მაგრამ ამერიკაში როდესაც ეს მოდიან რესპუბლიკელები მოყავს რესპუბლიკური გუნდი მოდიან დემოკრატები მოყავს გუნდი მოყავს ხახნო ეს კაცი მეფეთ არ მოსულა სამწერი მოვასწვა მაგრამ ჩარეცხილი იცი და ხურც გუდი ეწვისო ჩარეცხილად გზნობს თავს ის ვისაც ეთყობა რაღაცა შინაგან და მე არ მიგზნია თავი ჩარეცხილად და არა დასაგებია ეს ინგა გრიგოლიას ეთერში მაშინ როდესაც ხაბოტო ნინელი ჭანკვეტაძე გია ბურჯანაძე ქართული აკადემიის წარმომადგენლები იყვნენ გაცემა შტუმნა და ხელისუფლების მისამართი და ძალიან დიდი შეგიძლიათ რაღაცა მიდა ეს ხალხი რომელიც აი ესე დღეს აქტიურობს ამ ხალხის უმრავლესობა უდიდესი ნაწილი წინა ხელისუფლებების დროს უკვე იყო ან ზვიადის დროს ან ეგვარდის დროს და მათ აჩვენეს თავიანთი მაქსიმუმი ისინი უკვე იყვნენ ხო და არახეს ხალხს რა დღეს არიან ხალხი გოგა ყაინდრავა არ იყო წინა ხელისუფლებებში დაუშვათ იგივე ქვეყანა რა ხო შემომატულენ ოპოზიციური სპექტრიდან დიდი ნაწილი ბატონი კაკუასათიანი გოგა ყაინდრავა უამრავი ადამიანი იყო წინა ხელისუფლებებში ის მიხეილ სააკაჩელი იუსტიციის მინისტრი იყო ხალხთან მაია თქვენ იღებთ არა მაგათი თქვენ იღებთ მექანიკურად ვინ იყო იმაში კი არა მხოლოდ საქმე მე რა გიზუსტებ ვინ იყო ეს ერთი ძალიან დიდი ბაგა კიდე მომენტი არის რომ მათ არაეფექტურები იყვნენ ისინი არაეფექტურები იყვნენ კი ბატონო და მაპატი ხალხს ძალიან მოკეთ უნდა მიცეთ სიტყვა ხალხბატონი ქეთევან დოლიძეს დიდი პატივცემ მაგრამ როდესაც აღშფოთებულია საშინელება ის გვირგვლიანი რომ კი ბატონო მაგრამ მაშინ ჩუმად იყო ეს ხალხი მაშინ ხმასელები გასავლებ გადაგა